გამარჯობა ეთერში დღის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შედგეს საერთო კონსენსუსი კონსტიტუციასთან დაკავშირებით, ამისთვის ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთებს. Ასეთი რამ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ სტრასბურგში თქვა. Ის გამოეხმაურა არასაპარლამენტო ოპოზიციის განცხადებებს, რომ შესაძლოა ისინი ვენეციაში ჩავიდნენ და ვენეციის კომისიის პრეზიდენტს შეხვდნენ. Ჩვენ მივესალმებით ნებისმიერი ტიპის კონსულტაციებს საკონსტიტუციო რეფორმასთან დაკავშირებით, ზადვართ ჩავერთოთ ამ კონსულტაციაში. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შედგეს საერთო კონსენსუსი დოკუმენტთან დაკავშირებით, ამისთვის ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთებს, თქვა პარლამენტის თავმჯდომარემ. Ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარი მოვისმინოთ. Ჩვენ მივესალმებით ნებისმიერი ტიპის კონსულტაციებს საკონსტიტუციო რეფორმასთან დაკავშირებით და მზადვართ ჩავერთოთ ამ კონსულტაციებში. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შედგეს საერთო კონსენსუსი დოკუმენტთან დაკავშირებით და ამისათვის ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთებს. Საკონსტიტუციო პროცესის თავიდან დაწყებისთვის მილიონი გზა არსებობს. Შეუძლიათ მესამე მოსმენით არ მიიღონ, პრეზიდენტმა ვეტო დაადოს და ასე შემდეგ. Მთავარი არის ნება, რომელიც არ ეტყობა ამ ჯინიან ახალგაზრდას, რომელსაც უკავია სპიკერის პოზიცია. Ეს ნაციონალური მოძრაობის პოზიციაა. Დღეს პარტიები შეიკრიბნენ დიპლომატებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან ერთად. Თავისუფალი საქართველოს ლიდერი მიიჩნევს, რომ კონსტიტუციის ცვლილებისას პოლიტიკურ ძალებს შორის კონსენსუსის მიღწევა აუცილებელია. ოპოზიციურმა პარტიებმა დაადასტურეს, რომ ზადარიან ხელისუფლებასთან დიალოგისთვის, რათა მესამე მოსმენისთვის მიღებულ იქნას ცვლილებების კომპრომისული პროექტი. დემოკრატიული მოძრაობის და ნინო ბურჯანძის პოზიციაა, რომ თუ ხელისუფლებას გონიერების ნატამალი აქვს, მან უნდა დათმოს და ხელახლა უნდა დაიწყოს საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა. Ერთ მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლება მოატყუა ხალხი, მოატყუა ოპოზიცია, მოატყუა ვენეციის კომისია. Ის ცვლილებაც, რომელიც შევიდა კონსტიტუციაში, თუნდაც საპრეზიდენტო ინსტიტუტთან დაკავშირებით, არის დამღუპველი ქვეყნისათვის. Ჩვენ უმძიმეს ვითარებაში შეიძლება აღმოჩნდეთ. Ოცნებამ იცის, რომ მას არ აქვს შანსი მაჟორიტარული ოლქების გაუქმების შემთხვევაში, ნორმალური საარჩევნო გარემოს შემთხვევაში ხელისუფლებაში დარჩენით. Გამარჯვებულად მიიღონ ეს კონსტიტუცია, მაგრამ როგორც ვენეციის კომისიის პრეზიდენტმა თქვა, ეს იქნება არალეგიტიმური კონსტიტუცია, კი ბატონო, იყვნენ არალეგიტიმურ რეჟიმში, ასაც მოყვება სხვა მკვეთრი ქმედებები, სამწუხაროდ ქმედებები გადავა ქუჩაში. Თუ იქნება ნება და მიხვდება ხელისუფლება და ივანიშვილი, რომ ამ კონსტიტუციას არ ექნება ლეგიტიმურობა, იმიტომ რომ ეს არის ერთი პარტიის მიერ ხელების გრეხვით შექმნილი და მიღებული, ყველაფრის დაწყება შეიძლება თავიდან. გაკეთება შეუძლიათ, მათ შეუძლიათ მესამე მოსმენაზე ეს არ მიიღონ, ამ პრეზიდენტმა ვეტო დაადოს, თავიდან ბოლომდე არ ესმის მნიშვნელობა კონსტიტუციისა. ის არის მაპატიეთ და უვიცი. Თვეების განმავლობაში ქართული ოცნება ატყუებდა როგორც ქართულ საზოგადოებას, ისე საერთაშორისო საზოგადოებას და ამბობდა, რომ უკვე უნდა გადავსულიყავით პროპორციულ სისტემაზე და აი ამის გამო, რტყვილების გამო ქვეყანა შეიყვანა პოლიტიკურ ჩიხში. Ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ იმ წერტილს, სადაც საუბრობდით პროპორციულ სისტემაზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილსა და ვენეციის კომისიის პრეზიდენტ ჯანი ბუკიკიას შორის სატელეფონო საუბარი შედგა. ინფორმაციას ამ საუბრის თაობაზე საქართველოს მთავრობის პრესამსახური ავრცელებს. განცხადებიდან ირკვევა, რომ ვენეციის კომისიის პრეზიდენტმა საქართველოს პრემიერ-მინისტრს მადლობა გადაუხადა პროცესში აქტიური ჩართულობისა და იმ ნაბიჯებისთვის, რომელსაც ხელისუფლება ფართო კონსენსუსის მიღწევის მიზნით დიალოგის გაგრძელების მიმართულებით დგამს. მთავრობის პრესამსახურის ცნობით, ჯანი ბუკიკიომ გიორგი კვირიკაშვილთან საუბრის დასასრულს თქვა, რომ კიდევ უფრო ოპტიმისტურად არის განწყობილი და იმედი გამოთქვა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესში ჩართულ ყველა სუბიექტს ექნება კეთილგონიერება, გადადგას კონკრეტული ნაბიჯები და მომდევნო მოწვევის პარლამენტი იქნება მეტად პლურალისტული. პრესამსახურის განცხადებაში არ არის დაკონკრეტებული ბუკიკიოს კიდევ მეტი ოპტიმიზმი რით არის განპირობებული. გასოკვირას ვენეციის კომისიის პრეზიდენტი იმყოფებოდა საქართველოში ორდღიანი ვიზიტით. Ახალი კონსტიტუცია მას დაახვედრეს უკვე ორი მოსმენით და მხოლოდ ერთი პოლიტიკური ჯგუფის საპარლამენტო უმრავლესობის ერთსულოვანი მხარდაჭერით. ითქვა ისიც, რომ მესამე მოსმენა მხოლოდ სარედაქციო შინაარსის იქნება და კონსტიტუციაში სხვა არაფერი შეიცვლება. ბუკიკიოს შეფასებები იმედგაცრუებიდან ბლოკირებული საკონსტიტუციო პროცესიდან დაიწყო და ოპტიმიზმით შეიცვალა ვიზიტის ბოლოს, თუმცა ყურადსაღებია, რომ იყო ასეთი დათქმა. ბუკიკიომ ასეთი რამ თქვა,
რომ ოპტიმისტურად არის განწყობილი, მაგრამ იმედი კიდევ ერთხელ გაუცრუნდება კომპრომისი თუ არ იქნება. იგი ვიზიტის დასაწყისში შეხვდა პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, შემდეგ პრეზიდენტს, ოპოზიციურ სპექტს და სულ ბოლოს არასამთავრობო ორგანიზაციებს. Ეს არის პოლიტიკური სიბეცე, შენი თავი გეგონოს ხალხზე კომპეტენტური. თქვა საქართველოს პრეზიდენტმა სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის ეთერში გადაცემა არჩევანში საკონსტიტუციო ცვლილებებზე საუბრისას. გიორგი მარგველაშვილის აზრით, ქვეყანაში უზენაესი არის ხალხის ნება და თუ ხალხი თვლის, რომ მას უნდა ჰყავდეს არჩეული პრეზიდენტი, ეს ასეც უნდა იყოს. მარგველაშვილი ამბობს, რომ ბოლო 6 თვეა იმის ნაცვლად, იმუშაონ სიღარიბის დაძლევაზე, ინფლაციაზე, ეკონომიკურ თემებზე, ქვეყანაში მსჯელობა მიდის ტრივიალურ ჭეშმარიტებაზე და ამ პროცესში საბოლოოდ პოლიტიკოსები იქამდე მივიდნენ, რომ დაიწყეს ისეთ სიტყვათა მნიშვნელობის გარკვევა, როგორც არის კონსენსუსი ან იმედგაცრუება. 6 თვე ვსვამთ კითხვას. ორჯერ ორი 4-ია თუ 5? Ამბობს მარგველაშვილი, საკონსტიტუციო ცვლილების პროცესი უნდა შეჩერდეს და ყოველგვარი ემოციების გარეშე დაუბრუნდეთ მოლაპარაკების მაგიდაც. ესეც ფრაგმენტია გუშინდელი ტელეინტერვიუდან. ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ საქართველოს პრეზიდენტის განცხადებას. Ესეთი ფორსირება ალბათ შეიძლება გინესის წიგში შევიდეთ კონსტიტუციის სწრაფ მიმღებ ქვეყანათა შორის. ამის მერე საუბარი უნდა იყოს იმაზე, რომ გავჩერდეთ და ხელახლა შევქნათ საუბრის ფორმატი. შენს თანამოქალაქეებთან საუბარი, მათ შორის ოპოზიციურ პარტიებთან, ეს არ არის დამაკმინებელი. პროცესი უნდა შეჩერდეს და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ზედმეტი ემოციების გარეშე დაუბრუნდეთ მოლაპარაკებების მაგიდას. სულ რამდენიმე თემაა, რაზეც უნდა საზოგადოებას შეთანხმება. ჩვენ ვიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმართან. ის არის ზვია ძიძიგური, წარმოადგენს ქართულ ოცნებას უმრავლესობას. ბატონ ზვიად, მოგესალმებით. პირველი შეკითხვა თქვენთან მაქვს ასეთი: გესმით ჩემი ხმა? Mesmis ca baton de Argi.